კვირას, ორ მარტს, საღამოს 9 საათზე. ჩემი წიგნი პირველზე. პროექტი ჩემი წიგნი უკვე საჯარო ბიბლიოთეკის კიბეებზეა. ჩვენ ვიწყებთ ამ პროექტს. შოუ, რომელსაც მთელი საქართველო ელოდა. ველოდებით წიგნიერების და ლიტერატურის ზეიმს. მთელი ძალებით ყველა უნდა ჩავერთოთ. მოვიდნენ, მაქვს ძალიან დიდი. წიგნების დიდი მარათონის დიდი დასაწყისი ეროვნული ბიბლიოთეკა. მთელი ქართული საგამომცემლო ინდუსტრია, შეიძლება ითქვას, აქ არის. ტიტულთა რჩეული წიგნების წარდგენის გრანდიოზული ცერემონია. მე ვიბრძვი. მე ესე ვასახარ ობიექტურად ვიბრძვი ყველა წიგნისთვის. ეს არის შოუ, რომელიც საქართველოს ყველა ასაკის მკითხველს აერთიანებს. კვირა, საღამოს 9 საათი, საქართველოში, ჩემი წიგნის დღე. მაშასე, ჩემი წიგნი დაიწყო.